მართლაც მატულობს ალაშკერტის კარისკენ. მიასწრო იქ ველევმა, ველევი იყო ძალიან კარგი მისმა აქტიურმა თამაშმა და ჩართვამ შეტევაში. მერე ხშირად ჩაერთოს. გამოიწვია ჭანტურიშვილი მოტრიალდა. ქახი სომეხთა კართან. ყიტეიშვილი შევიდა საჯარიმოში, დარტყმა და 1-0. გოლ! 1-0. ბრავო! ოთარ ყიტეიშვილი გოლის ავტორი. გამოვიდა ყიტეიშვილი და რა საჭირო გოლის გატანა მოახერხა ბილიარდის ხუნჩივით. ყოჩაღ ოთარს. აი ეს გვინდოდა გვინდა ძალიან მალე სწრაფი გოლი გავიდა მეორე ტაიმში. ძალიან საჭირო იყო ეს გოლი და ყიტეიშვილმა მოახერხა გატანა. აბსოლუტურად მის დამსახურებაა ეს გოლი, ინდივიდუალური გოლი გავიდა. ბოლომდე რა კარგი დარტყმა. დაბალი მეკარისაგან შორეულ კუთხეში აუღებელი დაარტყა ყიტეიშვილმა. 1-0 დინამო იგებს. წავედით ბიჭებო ბოლომდე, ბოლომდე. რა თქმა უნდა ძალიან დიდ როლს ითამაშებს ჩემი აზრით, დინამოელებმა უნდა ირწმუნონ საკუთარი ძალების.